ერთხელ ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ბატონ ბიძინა კულუმბეგოვთან, საუბრობთ ალერგიაზე და მის სეზონურობაზე. იმდენი წერილი მოდის, მე ლეპტოპი არ შემომიტანია, ნანიკოს ლეპტოპი და ჩემ ტელეფონში ვარ ფეისბუქში, ჩვენი ფეისბუქის გვერდზე და ძალიან ბევრი წერილი შემოდის, მაგრამ ძირითადად, ანუ ორი სახის წერილები დომინირებს, ერთი არის ჭინჭრის ციებაზე, თქვათ, აი ჭინჭრის ციება და კვინკეს შეშუპება, აი რაღაც ამ ალერგიის გარშემოტრიალებენ და კითხვა არის რამდენიმენაირი და ერთი არის განსაკუთრებული რომ თქვათ რა უნდა მოვიმოქმედოთ მე ბავშვი რამდენი ხანი უნდა ყავდეს დიეტაზე ამ დროს და ნუ ასე შეგეძლო სეზონურია ეს დაავადება ხატო ბიძა ანუ ჭინჭისება სეზონური შეიძლება იყოს გასაკვირველია აი რა იწვევს ამას ხო ჭინჭისება მოდი მიზეზებზე ვთქვი ჭინჭისება ეს კანის ალერგიული დაავადებაა რომელიც ყველაზე ხშირად ხდება და ცნობილია რომ დაახლოებით წვავე ჭინჭრის ციება არის დაავადება რომელიც ის გრძელდება დაწყებიდან 6 კვირის განმავლობაში აი 6 კვირის ფარგალში შეიძლება ასე ითქვას ეს დაავადება ითვლება მწვავედ ანუ თვენ ახევარ ანუ დრო დაემართება იქიდან 6 კვირა ეხლა რა გავრცელება და ეპიდემიოლოგია გააჩნია ამ დაავადებას ძალიან საინტერესო სტატისტიკაა რომ ცნობილია რომ ყოველი მეხუთე ადამიანი ერთხელ მაინც ცხოვრებაში გამოსდის ჭინჭრისების ეპიზოდს ანუ 20%-იანი მსოფლიო პოპულაციაში მას გავრცელება აქვს ანუ თუ ხეშად ვიტყვით რომ ხო 7 მილიარდია დღეზე და მეწის მოსახლეობა საშუალოდ მისი 20%-ს ანუ დაახლოებით მილიარდი ერთხელ მაინც ცხოვრებაში რაღაც ეტაპზე ის გადაუტანია ხა ჭინჭრისების მიზეზები ძალიან ბევრია და მრავალფეროვანია პირველ რიგში შეიძლება ითქვას, რომ ბავშვთა ასაკში და მოზრდილობის პერიოდში ჭინჭრისების მიზეზები ცოტა ერთმანეთისაგან განსხვავდება. Ну, რაღაც ნიუანსურად, მაგრამ მაინც. ეხლა მოდი ვთქვათ, ყველაზე ხშირი მიზეზები რა არის ამ ჭინჭრისების. ჭინჭრისების ყველაზე ხშირი მიზეზი ბავშვთა ასაკს გულის ხო ამ ეტაპზე პირველ რიგში არის ჩვეულებრივი ბანალური ინფექციები, რაც არ უნდა მოულოდნელად ჟღერდეს. გაცვლითი დაავადება, ეს იქნება ზედა სასუნთქი გზების ინფექცია, თუ ქვედა სასუნთქი გზების ინფექცია, შეიძლება გახდეს ჭინჭრისების მაპროვოცირებელი, ყოველგვარი ალერგენის მონაწილეობის გარეშე. ეს არის დაახლოებით 70% შემთხვევაში. მეორე მიზეზი, ეს არის ყველაზე ხშირი, კვებითი ალერგია. დიახ. და კვებითი ალერგია ძალიან ფართო ცნებაა და ფართო სპექტრს მოიცავს, ასე ვთქვათ, ნიუანსურად ამ ალერგიული მოვლენების და ჩვენ შეიძლება ამაზეც ვისაუბროთ. შემდეგ ეს არის მედიკამენტური ალერგია. რომ მედიკამენტები ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი გახლავთ ჭინჭრისების დასაწყისის დიახ დიახ ანტიბიოტიკები და არა მარტო ანტიბიოტიკამდეგო არასტეროიდული საშუალებები სიცხის დამწევები და ტკივილგამაყუჩებლები ანუ ამას გულისხმობ და სხვადასხვა ასე ვთქვათ იდიოპათიური ფორმები ჭინჭრისიების თორსა მიზეზის იდენტიფიკაცია ვერ ხერხდება ეხლა ყველა და ინსექტორი ალერგია არ უნდა გამომჩეს მით უმეტეს ზაფხული და სეზონი ანუ ინსექტორი ალერგია ნაკბენზე რეაქციას ნიშნავს, როდესაც ის შეიძლება გახდეს ჭინჭრისიების მიზეზი. ანუ ეს თვითმკურნალობა ძალიან საშიშია, იმიტომ რომ ნებისმიერმა პრეპარატმა შეიძლება გამოიწვიოს რაღაც ალერგიული ფონი ბატონო ბიჭო. შესაძლებელია ხა ადამიანს პოტენციური რისკი, რომ ყველა წამაზე ხდეს ალერგიული რეაქცია, ყველა ადამიანს გააჩნია. და სასწრაფოდ ექიმთან უნდა, ექიმს უნდა მიმართოს თუ შეიძლება რომ თვითონ აღიკვეთოს, თქვათ, აი ნელ-ნელა მიუშვათ და რაღაც დროის განმავლობაში. აქ არის ხა ერთი ეს, აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი. თუ ადამიანს ცხოვრებაში ერთხელ მაინც ქონია გამოცდილება კვებითი ან წერის ნაკბენის ან კრაზანისა და ფუტკრის ეხა აღარ ვამბობ. აი ეგ იყოს. ეს ძალიან ძიმე სიტუაციებია და მას ერთხელ მაინც ქონია ან მედიკამენტური ან რომელიმე ჩემგან ზემოთ ჩამოთვლილი ალერგიის დროს რთული ალერგიული რეაქციის ანამნეზი, რომელიც გულისხმობდა ანაფილაქსიის მსგავს კლინიკურ გამოვლენებას. მოდი ვთქვათ რა არის ანაფილაქსიური რეაქციაც. ანაფილაქსიური რეაქცია არის ყველაზე რთული ფორმა ალერგიული დაავადებებს შორის გამოვლენების თვალსაზრისით, როდესაც ადამიანს ემართება ტოტალური ორგანული სისტემათა უკმარისობა, რაც გამოვლენდება წნევის ვარდნით, გამოვლენდება კვინკეს შეშუპება, ხო? კვინკეს შეშუპება, ჭინჭრის ციებით, გამოვლენდება გულისცემის გაეშვიათებით, ყველაზე უარესი შედეგი და სასუნთქი გზების დასპაზმით და გონების დაკარგვით. რასაკვირველია, ეს არის ბოლო ყველაზე ასე ვთქვათ, რთული გამოვლენება ამ დაავადების. თუ ადამიანს ერთხელ მაინც აქვს გადატანილი ცხოვრებაში მედიკამენტური ან ნაკბენის ან კვებითი ანაფილაქსიის მსგავსი რეაქცია, თელს მსოფლიოში არსებობს რეკომენდაცია, რომ ესეთი ადამიანი უნდა ცხოვრობდეს ადრენალინის აუტოინექტორთან ერთად, რომელსაც ანაპენი ქვია. ეს არის აუტოკალმისტარი. რა არის ეს უბრალოდ განგვიმარტეთ? აი პრეპარატი, რომელიც არის, შეიძლება ესე ითქვას, არჩევის წამალი ამ ტიპის რეაქციის დროს, დღესთან მსოფლიოში. ეს არის ეპინეფრინი, ანუ ადრენალინი. ადრენალინი არის ჩვენი ბუნებრივი ენდოგენური ნივთიერება, რომელიც თითოეული ჩვენგანის ორგანიზმში არსებობს, მაგრამ ამავე დროს ფარმაკოლოგიურადაც ის იწარმოება და გაყიდვაში არის. რა არის ეს ნივთიერება და რას აკეთებს? აი ჩემს მიერ ზემოთ ჩამოთვლის სიმპტომატიკას
ასე ვთქვათ, კონტრ ესადაგება. წნევას ამაღლებს, პულს გააღშირებს. ანუ ეს ადამიანს უნდა ქონდეს სულიერად თავი. ეს არის კალმისტარი, ეს არის ნემსის ფორმით, სადაც უკვე მზა სახით არის შპრიც დოზა, ერთი დოზა და არსებობს მსოფლიოში ორდოზიანი ფორმები ამ წამლისა, როდესაც ადამიანს აი ესეთი რეაქციის დაწყებისთანავე შეუძლია გაიკეთოს ეს წამალი. აუტოინექტორი ქვია მას, იმიტომ რომ ის თვითონ კეთდება ყოველგვარი. ამ შემთხვევაში უკუჩვენება ბატონო ბიძინა. უკუჩვენება პრაქტიკულად ამ წამალს არ გააჩნია, იმიტომ რომ მედიცინაში მიღებული ესეთი პრინციპი საერთოდ. წამლის სარგებელი მეტი უნდა იყოს მის შესაძლო რისკზე. ამიტომ ამ შემთხვევაში სარგებელი გადახრილია აი ამ პრეპარატის სასარგებლოდ, ამიტომ თბილისში თუ არის, ანუ ჩვენ თუ შეუძლია ჩვენ თბილისში რეგისტრირებული არის ეს წამალი ჩვენი ცენტრის, ანუ ალერგიის და იმუნოლოგიის ცენტრის. და ეს კალმისტარი შესაძლებელი არის ამის შეძენა, თუმცა ეხა გარკვეული წვეტა რაღაც ვადასთან დაკავშირებით მოწოდების ამას ბრიტანული კომპანია ლინკოლნი აწარმოებდა და ამიტომ ჯერჯერობით ამ წუთში ვადა გასულია მხოლოდ და ხელმისაწვდომელია, თუმცა ეს აუცილებლად მაგრამ თბილისში ხელმისაწვდომია შესაძლებელი იქნება და ჩვენი ბევრი პაციენტი ამას უკვე ანუ 6 კვირა არის ის რაღაცა დიეტის თუ რაღაცის მოფრთხილების ინტერესებასთან დაკავშირებით. ხო, ბატონო ბიძინა, ასეთ შეკითხვა მაქვს. აი, შევიძინე რაღაც გარკვეული მიზეზის გამო, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობდით, ალერგია. ეს ნიშნავს იმას, რომ მე სიცოცხლის ბოლომდე უნდა ვიყო ამ დაავადებით შეპყრობილი, დაავადებული. არა, ეს ამას არ ნიშნავს. აპრიორი ესეთ ხმა, რომ ალერგიული დაავადება ერთხელ დამემართა და მთელი ცხოვრება ახლა ჭყალებში უნდა ვიტანჯებოდე, ეს ამას არ ნიშნავს, იმიტომ რომ დღეს არსებობს ძალიან კარგი დიაგნოსტიკური შესაძლებლობები, სწორი დიაგნოზის დასმა, საერთოდ მკურნალობის გადამწყვეტი ეტაპია, იმიტომ რომ ეცაც მიზანმიმართულად რაღაცას მკურნალობ, უფრო მეტი შანსი გაქვს საერთოდ ექიმური და კლინიკური წარმატების, ხო? და არსებობს ძალიან კარგი სამკურნალწამო საშუალებები. და ამავე დროს არსებობს მდგომარეობები, როდესაც შესაძლებელი არალერგიული ადამიანი გახდეს ალერგიული და ალერგიული ადამიანის გახდეს ტოლერანტული. ამიტომ ნებისმიერი ფორმის დროს შესაძლებელია ჩვენ ვთქვათ, რომ აი ესე პესიმისტურად არ დავსახოთ ეხა ეს გეგმა, რომ აუცილებლად ჩვენ მთელი ცხოვრება ალერგიულები უნდა ვიყოთ. არიან ადამიანები, რომლებიც იძენენ ალერგიას და რაღაც ეტაპზე გამოვლინდებათ, ან პირიქით კარგავენ ციტოცხლის რაღაც ეტაპზე და შემდეგ აბსოლუტურად ასე ვთქვათ, შვიდობიანად ცხოვრობენ. ძალიან არის ჩვენს ეთერში. ძალიან დიდი ინტერესი ეტყობა მაყურებლის ზარიათეში, გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. განაცვლა ეხლა ესეთი სიტუაცია, ბავშვი არის 10 წლის. საერთოდ გამოხატული ალერგია ჰქონდა წრემდენა, ეს იყო ცხვირის არაკვე ცემინება და უმკურნალე პრევენცია დავიჭირე და უმკურნალე და აღარა აქვს ალერგია. მაგრამ სხვა ფორმით აქვს ეხლა, როცა ჩადის ზირს უკვე სათამაშოს, უკვე თვე ნახევარია, ამოდის უკვე დაყრილი ლოყებზე და შემდეგ გულის 1 საათის შემდეგ წყდება. განსაკუთრებით შევამჩნიე ცურვაზე დამყავს 4 წლიდან და ეხლა ულად რომ გამოდის სურვიდან ლოყები ესე იგი არის გამოყრილი და ეს გამონაყარი ერთიანდება და რაღაც აი და ყვავილები ვითარ მე ამაზე ესე იგი ერთი არის სათამაშოდ ამოდის ზემოთ არის ესეთი დაწინწულისეული და ამ ლოყებზე ძირითადად ლოყებზე და სურვიდან უფრო განსაკუთრებით სურვიდან რომ გამომყავს გასაგებია დიდი მადლობა მადლობთ ანუ კითხვა გამოვიდა რა აუზიდან ალბათ ქლორი რწყილი ან რაღაც ესეთ საშუალებები ეს ლოგიკა და წერები ხო, აბსოლუტურად სწორად პასუხობთ, ამიტომ რა დავამატო აღარც ვიცი. დიდი ინფორმაცია. როგორ უნდა უმკურნალო? გისმენთ? ხო, ალბათ, ეხა აქ შესაძლებელია ამ სიტუაციას, ამ ნარატივში ორი ძირითადი სიტუაცია გამოვყოთ. შესაძლებელია ბავშვს ჰქონდეს სეზონური ალერგიული დაავადება, რომელსაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სწორი შეფასება და დიაგნოსტიკა ჭირდება და ეხა ჩემთვის ძალიან რთულია დისტანციურად ამ სიტუაციას ასე. უნდა მიმართოს აუცილებლად სპეციალისტს. უნდა მიმართოს ალბათ სპეციალისტს, სწორ გზაზე დავაყენოთ და მეორე შესაძლებელია ეს იყოს ქლორის რეაქცია, იმიტომ რომ ბასეინთან კავშირშია და ქალბატონი ამას ასახელებს. საერთოდ ერთი პრობლემა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს, ეს არის მაღალქლორირებული ბასეინები, იმიტომ რომ ძალიან მინიმალურია უმრავლეს ბასეინში კვარცითა და ესეთი თანამედროვე ქლორი იწვევს ალერგიას. ქლორი იწვევს ალერგიას, იმიტომ რომ ის ტოქსიური ნივთიერებაა, თუმცა დეზინფექტანტი, როგორც ესეთი ნომერ პირველია მსოფლიოში და ამიტომ ეხლა სხვანაირად არ გამოდის ამ ჩვენ სიტუაციაში, თუმცა ქლორთან დაკავშირებული ძალიან ხშირი რეაქციებია, ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ხშირი შემთხვევები, როდესაც პაციენტები უჩივია არა მარტო კანის რეაქციები, შეიძლება ეს იყოს სასუნთქი გზების პრობლემები, ცხვირთან დაკავშირებული პრობლემები და ასე შემდეგ. ამიტომ აქ სწორი ოქროშვალედი უნდა მოიძებნოს, რომ ბავშვის ყოველდღიური გაკაჟება და მისი სპორტული აქტივობაც არ შეიზღუდოს და ჩვენც ექიმურად სწორად დავეხმაროთ მას. აი ჩვენ ბრონხებთან მივედით, ახსენეთ თქვენ ეს ერთ-ერთი რთული ფორმა ალერგიის, ბრონხიალური ალერგია. სწორად ვამბობ, ხო? აი რა საშუალებები არსებობს დამცავე ამ ფორმის გამბატონო ბიძინა, რომ ავირიდოთ, იმიტომ რომ ამდენად მე ვიცი ერთ-ერთი ყველაზე რთული ფორმა ალერგიის. და ახლა საგვირველია, შეიძლება ითქვას ალერგიული დაავადებების გვირგვინი არის ალერგიული ბრონქული ასთმა.
იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ რთული და ამავე დროს ყველაზე გავრცელებული დაავადება ჩვენი დაავადებებს შორის. საით ცნობილია რომ მარტივი სტატისტიკას ვიტყვი, დღეს დაახლოებით მსოფლიოში 250 მილიონი ადამიანია ბრონქული ასთმის ამა თუ იმ ფორმით დაავადებული. და ვარაუდი არსებობს ძალიან მყარი არგუმენტირებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რომ 2025 წლისთვის ეს 300 მილიონამდე გაიზრდება. ანუ ეს არის მზარდი დაავადება, რომელიც ასე ვთქვათ ყველაზე უფრო მეტ დანახარჯს მოითხოვს მსოფლიოში. ანუ ამას სამედიცინო ტვირთი ქვია, როდესაც ჯანდაცვა და ეს მთლიანი სისტემა ძალიან დიდ დანახარჯებს იღებს ხოლმე ამ დაავადებების მართვაში, პრევენციაში და ასე და ასე შემდეგ. თვითონ ეს დაავადება ჩვენ ალერგენებს შევეხეთ, ძირითადად ალერგიული საფუძველზეა, უდიდესი ნაწილი ბრონქული ასთმის გამოწვეული. მათ შორის ყველაზე უფრო ხშირი ალერგენი, რომელიც ბრონქულ ასთმას იწვევს, ეს არის ოთახის მტვერი. ეს არის ყველაზე უფრო გავრცელებული საყოფაცხოვრებო ალერგენი დღეს მსოფლიოში. და ყველაზე რთულია მასთან ბრძოლა. ყველაზე რთულია მასთან ბრძოლა, მაგრამ ელიმინაცია, ანუ კონტაქტის მინიმალურამდე დაყვანა ბრონქული ასთმის დაავადებული ოჯახის მქონე პაციენტის ან ბავშვის შემთხვევაში აუცილებელი წინაპირობაა, იმიტომ რომ დაავადება მარტო მედიკამენტურად ვერ გამოიმარჯვებს, შეიძლება ითქვას ექიმი. ამიტომ ბრონქული ასთმის დაავადება, როდესაც ყველა ეს ფაქტორი, ეს პრევენცია, თავიდან ალერგენის აცილება, კონსერვატიული მკურნალობა და აი სპეციფიკური იმუნოთერაპია, ანუ გუება, რადგან ჩვენ საუბრობდით, ჩვენ ასე ვთქვათ, ერთად ვიყენებთ ამას კომპლექსურად, რაც რადგან არ გადაიზარდა საბოლოო ჯამში ასთმაში. გასაგებია, ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, ცოტა დრო გრჩება, რეკლამის შემდეგ